ღვინოც ვერ მოიტანი. მეცო და ლოცულო, მეცომ დღევანდელის დღის მადლითა, ხის მადლითა, ელუს სამეთის მადლითა, წლისაწყის ფილის მადლითა, ხარისა ქედის მადლითა, მუშის მარჯვენის მადლითა, რაც დღეს ზეცაზღვნ დელ მთავან ჩაიმოსებიანი მათ ლოცვა წირვის მადლითა, საქაოს ნათქვამი, საიქაოს ეხმარებოდესო, აი ფუნჩია ხელთებოს, აი გიორგისა, ბებოქალისა, თამარისა, იმათ წასულების აი თვითა მეზობლები რო ცხოვრობდნენ, იმათ ხელთი იყოს, აი ფუნჩიათ თამც მიუა, იმათ ამც მეეხმარება ჯარში წასულები, ხავ იმათ ხელთამც იქნება სუფრაუღებელი მცექნება, წყალი და უშრუბელი მცექნება, ვინც კიდემ აი ბიროდეს იმათა, აი ფუნჩიათ, აი იმათ თამ წაიწვენ თავის უფრაზე წყლთან პისილ. ეხლა თქვენ ჭირმეთ მიირჩვი.